იცით რა არის ხა ლევანი კი საუბრობ 2013 წელში დაიწყება მერიაშიო და მერე შეუერთიო, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს მაგას? შენ ხარ იმ გუნდის წევრი, რომელმა გუნდმაც გააჩანაგა დედაქალაქი, იგივე ეკოსისტემა. ლევან, ზიურთან დაკავშირებით მე შევიტანე საქალაქო სასამართლოში სარჩელი, დავა მქონდა იმასთან დაკავშირებით, რომ განადგურდა უნიკალური ეკოსისტემა. თავისუფლად ლევან, ხა 1 საათი აქვს, მე მასწავლებელს ხარ, ის თეატრი დააკავე, ერთი მსახიობის თეატრსაც აქვს დასასრული, დაკავშირებით პასუხი და დააკავეთ ხა მე რას მელაპარაკებს? არა, დააკავებულები ამის გამო შენ თვითონ თქვი მიესა პასუხისგებაში უგულავო და ანუ როდესაც დღეს მთელი დღე რუსთავი ორი ატრიალებდა იმ ერთ ხეს რომ მოიჭრა, დამუსი არ აქვს, ესე იგი მე უამრავი თბილისში რაღაცა თუ იჭრებოდა იქ ვიყავი მე და როდესაც ვეუნებოდი რუსთავიორს, მოდი გააშუქეთ მეთქი და აი რაღაცა მინდოდა ამასთან დაკავშირებით ყოფილიყო, ყოველთვის იმალებოდი კაზბეგის გამზირზე. იყო ძალიან ძიმე სიტუაცია და ვთხოვთ ეხა კოლეგების ლანძღვას ამ სტუდიაში მე არ დავშვი. არა, კოლეგები რაშვაშია ლანძღვა, ლევან რაშვაშია ლანძღვა, ვინ ვეუნებოდი და გალანძღვა რაშვაშია, მე ფაქტის კონსტატაცია მოვახდინე აკა ლევან, რაშვაშია გალანძღვა ფაქტის კონსტ. თქვენ მოგეწონათ ის მაგალითად, როდესაც მივიდა ჟურნალისტი და მეო კარგი ამბების ის არ მიდაო, არ მითხრაო, მე ცუდი მითხარიო, ეს იყო კარგი? ამის ანალიზს აქ არ ვაკეთებ. არა, როგორ არ ვაკეთებ, იმიტომ რომ ეხა როგორ ეს ნაციონალური მოძრაობის ეს არის პროპაგანდისტული მაქარა რუსთავი. რეალურად დღეს დღეს რეალურად როდესაც ადრე არის ქალაქში, აი ერთ რამეს გეტყვით, როდესაც ქალაქში ადამიანები იხოცებოდნენ იმის გამო, რომ ჯანდაცვა არ ჰქონდათ და ფული არ ჰქონდათ და ვერ მკურნალობდნენ და შემდგომში ბინებს ყიდიდნენ და უბრალოდ ბანკებში დებდნენ ბინებს იმის გამო, რომ ოპერაცია გაიკეთებინათ. აი ამიტომ არის განსხვავება ნაცმოძრაობასა და დღევანდელ ხელისუფლებას შორის, რომ დღეს მოქმედებს დაზღვევის პროგრამა. ადრე ბავშვის ბაღში რო ვერ მიიყვანდი, ეხლა შეგიძლია მიიყვანო, იმიტომ რომ გაკეთდა ბაღები. ადრე იყო კიდე ერთხელ ვიმეორებ, არახელსაყრელი სატრანსპორტო კომუნიკაციები, ეხლა ის გაკეთდა. მე პირადად მართლაც არ მომწონს ის ქაოტური მშენებლობები და ის რომ თვითონ არ უცხჩას დასასრულს. ახო და ქართული ოცნების რეალურად წარმომადგენელმა კახი კალაძემ თქვა, რომ რეალურად ეს შეიცვლება და მე იმედი მაქვს, რომ თუ კი ის გახდება მერი, აი ამას შეცვლის, იმიტომ რომ რაც შეეხება იმას, რომ აი ეს რეალურად აი ამ ტენდერებს გაჭიანურებულ, აი ამ ამსაკითხზე მინდა ვილაპარაკო. ეს ქალაქის მერის კომპეტენციას და ქალაქის მერიის კომპეტენციას სცილდება და ეს უფრო ფართო თემაა, იმიტომ რომ როდესაც ცხადდება ტენდერი ლევან და მაგალითად გამოიმარჯვა ფირმამ, ხო? და ყველგან ეგეთი სიტუაცია რეგიონებშიც და ქალაქებშიც. ის არასრულებს თავის მოვალეობას, აჭიანურებს სამუშაოებს, მერე მიდის ჯარიმებზე და ეს იწვევს მოსახლეობის და ქალაქის მასშტაბების კომპანიები უნდა იყოს სწორედ ჩერჩეული, რომელიც შეასრულებს ბატონიკოლოს რაზე საუბრობთ? ლევან, აი თუ გინდა დაინტერესდით ჟურნალისტური გამოძიება თუ არა, აი გადაცემაში მოიწვეთურებ და ვინც ინფრასტრუქტურის სამინისტროდან უამრავი ფირმას აქვს ჯარიმებზე წასული და ყველას ეს პრობლემები აქვს. რაკნას ახლა ხელისუფლებამ რაღაცა უცხოელების შემოყვანა დაიწყოს და საქართველოში ფირმები არ იყოს, რომლებიც რაღაცა შემოსავალს მიიღებს. ყველა ფირმას ეგ პრობლემები აქვს. ადრე რამაზ ნიკოლაიშვილი რო არასრულებდა მაგალითად ნაცმოძრაობის დროსაც ეგ პრობლემები იყო. ვერ ასრულებდა, ხო? აი ჭიანურდება, მაგალითად ჭიანურდებოდა გზიშველო. კაცი მიდიოდა, აგინებდა, ლანძღავდა, დაგიჭერდ, გაგატაცირებ, გაგაცინბირებ და ის ესე მოქმედებდა. ეხლა შეიძლება თქვას ამათმაც გააკეთონ ესაო, მაგრამ ეხლა თუ სამართლებრივ ქვეყანაში ვცხოვრობთ, ცოტა არ იყოს სხვანაირად თუნა მოიქცე. ანუ მე რა მინდა ვთქვა, როდესაც ვიღაცას ლაპარაკობ, რომ ცუდია, ის არის კორუმპირებულია და შენ ამ დროს რაღაცა კორუფციაში იხჩობოდი, რაღაცა მორალური უფლება უნდა კონდეს ამაზე ისაუბრო. ნაცმოძრაობას, მე ამ შემთხვევაში ნაცმოძრაობაზე მაქვს ლაპარაკი, არავითარი მორალური უფლება არ აქვს. საერთოდ ეკოსისტემაზე ილაპარაკოს ქალაქისას, საერთოდ სოციალურ თემატიკაზე ილაპარაკოს, იმიტომ რომ ის კი რაც გაკეთდა ქალაქში და ამას რაღაცა შენებლობები განხორციელდა, ეს იყო დაკაჩაღების, რეკეტის ხარჯზე, იმიტომ რომ ხალხს ფულები მიატანინეს, ციხეებში გადააფორმებინეს ქონებები და ამით კეთდებოდა რაღაცა. ნახევარი დაინგრა ის მზიურში, რაც მოხდა კიდე ის კატასტროფა. კიდე ერთხელ გეუბნებით იქ, რომ ეს დაკადამო გაკეთებულიყო, ჩვენ ეკოსისტემასაც შევინარჩუნებდით და ის უბედურება 18-19 კაცი ომში არ იღუპება, ის უბედურება აქ არ დატრიალდებოდა. ენას ზვალი არ აქვს, იცით, ეხლა რაღაცეებზე აქ ჩაციკვლა რაღაცა სიტყვებზე, ლიფებზე, ტრუსიკებზე და იმეებზე, ეხლა ეს არასერიოზული არის. არასერიოზული არის გამგებელული ლაპარაკი. ხო, ნუ არ ვიცი, მაგრამ ლევან, არ არის არასერიოზული? არა, არ არის სტორიმეთქი. ტრუსიკები თუ აღმოაჩინა რაღაც თვითონ, მაგრამ არ ვიცი, ხარ გვინახა ჩვენ ლევან, ნუ დავებს გავსებით, ეხლა რა ტრუსიკებზეა
Ხო არ ჩავწერო. მოდი მოუსმინოთ თბილისის მერობის ყოფილ კანდიდატს, მსახიობ